Mogu sam da bi dvijek se hotelima u Rebljivu, moram i gada se macigliden, še potrebi, sa interesu, pirao ne bih tam da sa interesu sport svetite. To je čuveni su mori rezultat svoje švide, sport li znam sa kure voli ostali, mravali ti dule bi plobeli, da mravali, mahali rangis, co prema šta bi mahali rangis, še džibre vepši monacki. Rezultat sa, zanem beli, ga sa se ne beli, da me Mihali Rumi sitit mis, Ela na bici, galcat maxul, se mi doros ustat imperiu ce vifau. Ahti urpa sa și comenta de obis, profesor se rezultă zua și lui Hoger, dam să vii și am de chilis din emuși, ca mă iubane smerle, s-a făcut la fiilis nagrebi, merem sopule campionă de ce s-ar cebi, tamă jebi, europis, da se și am de, da, în asta, șehodrebi, noi danze, i se dmedo gaitan, romlebiți, unen europis sau vede so, ფეხბურთელებ დიახსორებ მათ წინააღმდეგ მოუწია თამაში, მაგრამ ამას თავად გაიხსენებს თავად იტყვის ემიდა რეზოს მიულოცვის, რომ დღეს საკმაოდ კარგ სპორტულ ფორმაშია. მე იმასაც გეტყვით, რომ ის უნივერსალი გახლავთ, ალბათ ბერმა არიცით, რომ იგი იყო ქუთაისის ჩემპიონი კრივში, როდესაც ფეხბურთში მოიყვანეს და მოდი დავისკოთ რეზო, რომ უფრო ახლოს გაიცნოს იმ ახალგაზრდა თაობამ, რომელსაც ერთი სული აქვს გაიგოს tu rogur mori de sa etut pe urci rezultatul zoșului, dar rag za garia. Ce mă geau de germin, da, la două gata ghi hata ușen, rolai... O te mahara zis tu viași rolai. Tu viași rolai, tu da, la tom gata ții mi-a dat gau ușen lui Isro, hoia de caiț le bicem tuis, iți ai rodesat Adamia sa vața, merti caciu, caciu, că ca vas periuț. Se examu la orice lui Ihor, rodesat pe urmă, dușii am ucană, tuis dinam. Tuis dinam, șurgoski, dușii am ucană, hoia de dite simțne, da, ai cai lucru, ați spus. Samus da ori, pentru că școala da altă, samus da diax, s-a stat la că peisi, da, că n-a crepsi mult, s-a catolos n-a crepsi. A halga. S-a putut n-a crepsi. S-a putut n-a crepsi. Hoda, Spartakia da zori, nu știu ce a avut, da. Și când mere, am luat tot hrăsi, a pus în sloca, e vicea, o tură, a dar o miuedi, nu miuedi, dinamul spadă zle. Ocruz bice, bi oare. Ocruz bice, hoda, da, hai, uite-l, hai, uite-l, hai, uite-l, hai, uite-l, პირველივე შეხვედრა ხელშეხება დიდებულთან, მოგიწევს ისეთ ბიჭებთან, ისეთ პიროვნებას და როგორც იყო მიხაილ იაკუში, აი ეს რომელსაც ერთ-ერთი მსოფლიო დონის ეს ძუნე, მაგრამ ფეხბურთელები იაპონიზი დასრებული და მეტრეული მესხით და ამიტომ მე ჩნელი და ფეხბურთელები პირველში ერთმანეთს წაცი დავაჭრო ხო და ამ შეხტავში შენზიხ კი იმიტომ რომ პირველი დღიდან მახსოვს ხარ სულ დღემდე მეტის ყალობით აღარ მომდივართ და ძალიან იამა აი მე რა მოხდა 62-ში გამოჩნდა 62-ში ჩამოვიდა მე და იაკუში მნა პირველი იმასე ვარჯიში და მითხარს ბოში დატოვეთო და ნუ ეხა წარმოიდგინე რომ პირველად ასაუბრობერიც რო იყო იმპერიო შამესხი და შემო ბანკაია და მე პირველი ჩამოსაყვანა და კაროჩე წარმოიდგინე რომ აქ გივიჩოხელი და ნუ მთელი სიმძლე მთელი სიმდიდრე დიდი ფეხბურთის და მე აგერ ქუთაისელი ბალახნაელი ბიჭი მოვედი სპარტაკია და ბევილია და უყურებ უყურებ და რომ დავინახე ეს ყველაფერი ჩამოვლეთ რომ ხო იცი არ დავაფასე აი ესე მეგონა რომ თურმე ფეხბურთში თითებურთში თუ მიდიხარ ყველგან ეგეთი სიტუაცია და ესე სიტუაცია ვერ შეაფასე. ვერ შეაფასე. და 60, ესე იგი 60-ს უთხარი, რომ ეს ქუთაისში მინდა, ჩემ ქუთაისში, სასწაული ძირთა შემოთამაშება. და წავედი თორა ქუთაისში და იქ ერთი წელი ვითამაშე და მაშინ ვინ ხო ქუთაისში? ნესტორ ჩატარაშვილი იყო და კიდე ჩატარაშვილი და ლობჟანიც. ეგორი იყო და გიგა იყო კიდე ნორაკიც. მაგრამ ეგ იყო ჩემი პირველი აი დუბლი თამაში, რომელიც დინამოში ვითამაშე, რამოდენიმე თამაში დუბლში ერთის განმავლობაში და მე უცბად წავედი ქუთაისში მიდო და რატომღაც ქუთაისში ხო იცით ჩემ ბალახში გავებიჭინა თავი მეტყო და ნუ იქ იქაც ესე იგი აი ეს რატომ იყო ხო იცი რომ ამ შეიძლება ერთ-ერთი ლიდერი მურად ციციოზე იყო რაც ციციოზე მოზალოსა ბერიგზე ნიშნიანიძე ხაჟალია ნუ ახლა მე ახალგაზრდა ჯემალი ჩემიც ხერხაძე ასე რომ ბიჭები მართლა კაი იყო ქუთაისში და ახლა მოიხსენებთ ხოლმე
ერთ-ერთი ისეთი კაი შემადგენლობა შეიძლება ქუთაისის დროტაში დააბინე, რომ დღეს რომ შეიძლება ევროპაზეც ეთამაშა. მე მახსოვს ქუთაისის ის შემადგენლობა, როცა თბილისის დინამო შეხვდა გადამწყვეტ მატჩში 64 წელს. და მაშინ ის თამაში ისე დამთავრდა ფრედ 1-1. ძალიან დაზებული შეხვედრა. მე მახსოვს რა ამბავი იყო სტადიონზე. მაგრამ აი და ისე დამთავრდა რომ ორივე შეხვდა. ქუთაისსაც შეხვდა თბილისის დინამო. რამდენ შემჩენო აი ზუსტა მოდი გავჩეკეთ რა ზეცი აი ამ სიბძნეზე. რატო მოხდა ასე რომ შეხვდა ქუთაისის თბილისის დაჩა და თბილისის დინამოც მათ პირველ გადათამაშება ქონდა ორივეს. ხო და ორივე მოხდა 4 გოლი გაიქრა. ატო იყო ეს იცი თუ მე გამეთ ახლა რო ანალიზ მაკეთებ მე და მე ხუა ჩვენ ანალიზ მაკეთებ ყველანაირად. ხო და ჯო აქით იყო წარმოიდგინე მე ქუთაისის ტორპედო ესე იგი გამაკრა გაძლიერა ჟორდანია ჟორდანია ჩამოიყარა. აი მე თუ კიდე ამ სიმდიდრე იყო კიდე დიდებულში ხო ჟორდანია და საქართველოში ჟორდანია დააყენეს და აქ კიდე იაკუშინი კაჩალი ორი იაკუშინი კაჩალი ხო ისე დრო შეცვალეს რომ მე იქაც ბაგიურად იაკუშინის ნომზადებული გუნდი იყო მაგრამ ორივე ზლიარი ორივე ერთად დამშევარი და ხო და რაი ყიჭი რომ ჩემო ჯამეთ აი ამ ატმოსფერო ამ სიტუაცია ძლიერი პედაგოგის ხელში იმასაც მოუკე. ხო და ახლა რა არის ძიგავლეთ, ამიტომ მინდა თქვა რომ მადლობა, მადლობა გავიხსენოთ. ორივე გუნჩი იმ პერიოდში ჩატარაშვილი, ნურაკიძე, შემდეგ ჟორდანია გადმოვიდა, აჩალი ნიაკუში, ხო ქართულ კლუბში რომლებიც იმ წელს ქუთაისის ისტორია შეინარჩუნა ადგილი უმაღლეს ლიგაში და თბილისის დინამო გახდა ჩემპიონი. და ორივემ დამატებითი მატჩი ითამაშა. და ორივემ რა კიდე ორივემ ძალიან კლასიკური თამაში ითამაშეს. აი ძალიან კლასიკური ითამაშეს. მოდი ახეთ წამოვიდეთ. რო ჩემი აი შენი დინამოში მეორე ჩამოსვლის პერიოდი გაქვს. ეს ქუთაისში ქუთაისიდან მომიწია ისე რომ ჩემი ჩემ პატარა ასეთი კიდე დიპლომატიური უცოდინარობით ქუთაისიდანაც წევედი მე ღმერთის წყალობით კიდე გამიმართლა ის რომ შევედი სოხუმის დინამოში და სოხუმის დინამოში ერთ-ერთი გენიალური პიროვნება იური გრამატეკოპულო თავისი თამაშით ფეგმურტის თავისი გავლილი სკოლა კიევის დინამოთი გამოცდილებით და ენაცნობი ჩემთან რომ პირველად მაგან ესე იგი დამილოცა გზა წინახაზიდან უკანახაში და ცენტრალურ დამცველად დავაკენა და მერე დევიცხდა გრამატეკოპულო ყველა საფსობს ხოლესთან ერთად პენალტები რო დაახლეს და ორი პენალტი რო აღოს ევროპოთეგაზე მახსოვს რა ის გრამატიკაა ხოლეს კი მოგლე მე ახეთ მოდი ხარ დინამოში რომ ეს და როგორი ვარიანტი იყო ქუთაისში ჩემ თამაშო იმაში სოხუმის დინამოში გავხდი დამცველი და ერთი წლის მერე რომ ვითამაშე ერთი წელი ბლინკოვი ჩამოდის ამხანაგური თამაში უნდა ითამაშოს იმასთან სოხუმთან და საკუთს ეულება გრამატიკობულოსობები ერთი დამცველი არ არის ცნობა ხაშე ხო იცი საქართველოს დეკლასებში და პირველ ლიგებში და მეორე ლიგებში უთხრა რომ ახლა იმას ბათუმის დინამოს მეყავს რომ ეს რეზოლუციაში ჩემგან და ეპანე გამოგადგება და ამერიკას ეგრევე ბაბუაჩემ დოურეკას ქუთაჩორის და ვარ მოყალიბი ბაბუაჩემი და ბაბუ დოურეკას დავრობიდან ამოწყდა და ჩამოვიდა და დოე მაგადგენს ჩამოვიყვანეო რა თუნდა შეშინება როგორც გიგი პირველი ოფიციალური მატჩი გაიხსენა ამხანაგური შეხვედრა იყო ნუ ეხლა სამშაბათ ხო და ეხლა დავიწყო ქუთაისში და დამაყენეს მარცხენა დამცველად და აი თამაში არ გამომიდოებია ქუთაშორის თელი სეზონი ისე ჩავატარე და მოიხა მე 67 68 წელი 67 წელი და 67 წელი რომ დამთავრდა სეზონი რომ დამთავრდა უკვე კარგად ვეთამაში აქ სლავა მეტრელს დენტრის დინამო ქუთაისის ტორპედოში და ეგ გადაწნა ჩემი შენი ბედი და სალავეოვი ჩამოიყვანეს და სალავეოვი და სალავეოვი ცი აკრა სალავეოვმა ხო წლის ბოლოს ყველა უფროსი მწველებს ვინც იყო უმაღლეს ლიგის ეკითხებოდნენ შენი აზრი საბჭოთა კავშირის ნაკრების და სალავეოვმა მე იმას დამასახელა მარცხენა მწველად და პლუს ამასთან ერთად კიდე გამომიყვანა თავისი იმიტომ რომ დინამოში და ახლა პრინციპში ისიც ახლა მაინც ასე ატვისია გამომეთ და შემადგენლობა ხო
გენიალური სიმაგრე და სამო ძვაძელს კონდა იუგოსლავიის გუნდთან საკლუბო გუნდთან თამაში. ხო. და მარცხენა დიდან მახსოვს კუთხური დაფის აღმიდან. ხო, იქიდან შემიგაჩერებს. ხა თავის გამოჩენა მინდოდა, მართო დასრაში კი არა, წინათ შეგვიძლია თამაში და ხა ფიზიკურად ყოველთვის კარგად ვიყავი. ერთ-ერთი ულამაზესი გოლი. ხო, და გავედი მარცხენა ფლანგზე და ჩავი, ისე ჩატულება მინდოდა, მაგრამ ესე კარგად ჩავატოდე და მე ჩეიჭრა, ხო, მარცხენა. მე მიხავდა რა დირექტორი. ლუბაცკი იყო მაშინ. ლუბაცკი საუკეთესო მაგრამ ლანზე და უკვე ამიტომ ეხა კიცავაგეთ ის თამაში ჩვენი ერთი პირველი ათონი ყავდა მაგრამ ორი ერთი დავაგეთ მაგრამ ნუ ეხა ლუბაცკი წინააღმდეგ აი და მაინც დაგვემოსულა ყველას ხო და ძირითადად ეს ეხა შენ მე ვიყავდი ის სამი და სამჯერ გაჩერის ნაკრებს მე უკაკუნოთ და მოხდა ისე რომ კაჩალნი დანიშნეს 68-ში უკვე სამსა კავშირის ნაკრების ცნელად და რომელიც ძალიან კარგად იცნობდა. ხო, ძალიან კარგად იცნობდა, მაინც უფრო მეტი იაკუშინი მიცნობდა. მაგრამ რა იყო იცი ამ ეთქობა სალამეობი ანუ დამასახელა. რაიქე იმანაც და ყველაზე მეტი თავარი თორმე რა იცი ჩავლეთრო. პირველივე კაჩალინმა პირველივე შეკრება დააკეთა ეშერაში. და 69 წელი იწყება სეზონი და ეშერაში და იქ მიგვიწვიეს უკვე მიგვიწვიეს უკვე თბილის დინამოში გაიცო და ნათამაშები კარგად 69 წელი და მიგვიწვიეს 8 ფლანგის დამცველები 8-ად დამეტინ მარტო 8 ორი ნომრები და ხუთი ნომრები ფლანგები და ეხლა შევედით და პირველი კრება ჩატარდა და დაგვიდა შევედით ეშერაში იქ კაი სპორტული დარბაზი იყო და გითხეს რომეო აბა პროფესიონალი დაგურთელებო დაჭიკით და ამ აი ახლა ჩვენ კრება გვაქვს და მაშინ არისო ეს ტელევიზიის ეკრანი არის ჩვენ ზეგი ცოტა მოკლედ ვისაუბროთ იმით რომ ჩვენ თავი წინაგვის დრო ცოტა გვაქვს დარჩენილი ჩვენ მე აი ეშერაში დავამტკიცე თითო ადგილზე 4 ხოლმე ვიდეოდა და და იმ მაჩვინეს კინო აი ვინაკავ დასაჭერი ბესტი რაღა ბესტი ჯორჯ ბესტი ჯორჯი ბესტი და აი ამას თუ დავიჭერთო ჩათვალეთ რომ ჩვენ იმას სოფლიო პირველობის ფინალში გავდივართ და ბესტი იყო ევროპის საუკეთესო ხელი იქ წარმოიდგინე ისეთ ფეხბურთელები იყო 4 წელი 5 წელი მაგრამ მანამდე იყო ჯაიჩი კიდე რომელთან ჯაიჩი კონდა მაგრამ ეხლა შეხვედრა ბესტთან კონდა იმიტომ რომ ირლანდიასთან იყო თამაში და ამიტომ შეიძლება ირლანდიასთან პირველი თამაში და ну я как бы укурили, ну я как принципში იქ 6-7 კაცი იყო ჩემს ზეცი კაცო და მაგრამ რო შეხედე და უყურებდი ხო დავლეთ თამაში რატომღაც აი კიდე ერთი მეორე კაირა მე დამეხმარა რომ იმ პერიოდში ჩვენთან მშლავა და მიშაი წარმოიდგინე რომ სლავა და მიშას თან ნათამაშებმა კაცებში ინგენა ნათამაშება და ინგენთან რომ ინგესო ბურსაართ ხო წარმოიდგენია რომ უკვე და უყურებდა შევადარებ ორივეს აი და ამიტომ ახლა უცბად რო თქვა ჩანადოთა ეს ყველაფერი შეხედე და უფრო მეტი ვინ იყო იცი აი მიშაც და სლავაც იყო რა შეხედე მიშა ხოსულ ფლანგზე იყო სლავა შედიოდა გამოდიოდა ესე იგი ფლანგზე ოღონ მიშასი ჰქონდა ფინტები ესე იგი გაგანადგურებდა მოკლედ ხო და ხო და ჯორჯი ბესტი იყო ევროპის საუკეთესო ფეხბურთელი. ეს საუკეთესო ფეხბურთელი შენ დაიჭირე მოედანზე. შენ აქტიურად გაანადგურე, აქტიურად და ამის გამო საქართველოს საბჭოთა კავშირის ნაკრები მოხვდა ჩემპიონატის ფინალში. მაგრამ მე იყო ინდივიდუალური ქართველი ფეხბურთელები, მე საკითხი იყო შენ დაეხენებინე თუ არა. კი, ხო, იყო ეს საკითხი. აი ხო მე სოფლიოს და ჩემპიონატის შესარჩევი მატჩები. ხო, მე ხა აი ესე. მაშინ გავჩერდა იმაზე, რომ კასიუს კლეის არ იყოს. აი ეს როგორ ხო კასიუს კლეი და საჩუმრად და უცბად მოუგებ. ისე გავამივიდა. ესე იგი, ჯონ ბეს მოუგე, ორთავძოლა. და უკვე გავხდი ძირითადი შემადგენლობის ფეხბურთელი და ხო იყო ის მაგრამ ჯაიჩი გამოსცენო ხო ბესტი რომელიც იყო ევროპის საუკეთესო და ვერ გაუძლო შენ და წნეხს ხო და მე ჯაიჩი და ნუ ხა ჯაიჩი ისიც ევროპის ჯაიჩი წარმოიდგინეთ რომ ჯაიჩი იყო მიშამესყის თამაში ოღონდ ეს ფრანგზე ოღონდ პლუს მეტი ჯანიანი და ძლიერი
მაღალ თუ არა ისე არა თამაშით კი არა თამაშით და ფინტებით მაგრამ თავისი ტაქტიკური მონახაზი იყო თავის ფლანგზე მარტო აი იქ და თავის მარცხენა ფეხით და შეხვდა შეხვდა როგორც კი დესტის წინააღმდეგ ვითამაშე უკვე და მოუგე შესარჩევი თამაში იქ ერთ ფეში მქონდა ამხანაგური თამაში იუგოსლავიასთან და ეს იუგოსლავიასთანაც ვიტო გააკეთეს ამხანაგური თამაში მერე ევროპაზე მქონდა ერთმანეთს უნდა შეხვედროდით და ამიტომ ხოიც ეს გამიგები გამიიყე დაგეგმილი იყო ეს ყველაფერი და ამიტომ ჩემოჯავლეთ გითხას იმათ რომ ბესთან ხო კარგად ვითამაშე მან ოფიციალურ თამაში იყო ასე ცოტა ამხანაგური იყო და ცოტა ცხვირაძე როლი გავეკი და მაგრად დამჩაგრა იმა ჩაიჭა ძალიან მაგრად დამჩაგრა და თანსი სტრაფეთი რაც ჩემი კოზერი იყო მოდი ხა ეს თამაშები ხო მოდი თამაშები არ გავიხსენე სადაც შეიძლება ძალიან მაგრად დაკარგა ხო მაგრამ და თავი ისე ბესთი განადგურე და საბჭოგავში ზაკები გაიყვანე კი ბატონო ფინალში და ამასთან იუგოსლავიასთან ახლა მე ვერ დაგეთახმები არა აი ამხანაგური რომ და მე ოფიციალურად ვერ დაგეთახმები მე ოფიციალურად ხარჩი ითამაშე უკეთესა მე კიდე რომელი გახსოვს აი ახლა შეიძლება ახლა თავარი რო აღარ აქვს ჩაუჭაუჭა მაინც მე მინდა რომ ახალი თავი წარმოქმნას და ამახსოვრე ეს ზუზუშვილი შენი ბიოგრაფიის თვიან აღწერას ჩვენ ვერ შევიკებით რო არ მეყოფა და აი თბილისის დინამოში გაიხსენე ყველაზე საუკეთესო მარჩი შემი და ასევე სამჯერ კავშირის ნაკრები. ხო, ეხლა სამჯერ კავშირის ნაკრების თქვა თუ მაინც აი ყო ძალი მაინც ათუ დალაპარაკე კაი ირლანდია გადავწია გვერდზე, ვიდრე რომ სოფლიო პირველობა არის უმაღლესი წერტილი. აი ეს ასეა. აი ეს რომელიც ვერჩი მიდგას ამ თასისთვის იბრძვის თერი სოფლიო და შეიძლება ამის ჩახუტებას ესე იგი ხალხი 10 წელი დარბიან ობზგურიან და ელუდებია ელუდებია და არა გამორჩული რომ ესეთი ერთხელ ჩვენ საქართველოს ნაკრებმა ჩამოიწია ჩვენ საბჭოთა ნაკრების შესახებ თითქმის და დინამოში ერთ თამაში აიხსენე ხა დინამოში დავრეს აიხო იცი ჩავლე ერთი თამაში ბოლო წუთია ჩემი დინამოში მაინც კიდე ერთი მომენტი იყო, როდესაც ბლოხიმა დაიწყო აგარი თამაში. აი და როგორც ბესტანი იყო, აი რომ 35 წელს ბლოხი იყო საუკეთესო ბერმუდა. როგორც კი აი ესე იგი 73-ში დაიწყო, მაგრამ მაშინ და პირველად დაიწყო 75-ში მე უკვე ფლატისა გაიარეგდორები ხავდი და 76-ში გადავა, მაგრამ 73 74 წელი ეს იყო, რომელიც მეც მაგარ პიკ ფორმაში ვიყავი. სოფლიო პირველობაზე გვინდოდა კიდე წასვლა. და კარგად მაშინ შევხვდით ხო, შევხვდით ერთმანეთს და წინა ერთი კვირა მეტი არაფერი არ იყო გაზეთებში, რომ აბა ერთი ნახო ძოძუაშვილი და მაგის როგორ დასრულდა ეგ? რა მაგრად მოუკი. რა თამძურა მოუკი. სასიამოვნო. ეს კარგად გამიწერი. მე მოგესვით ხოლმე მაყურებლებს, რომ შენ სამწველო მუშაობას აწერები, სელექციონერი ხარ, შენ სხვადასხვა ქვეყნები მოიარე იყავი, ნაგრების, ეროვნული ნაგრების, ფეხბურთის კლუბის მთავარი მწვერი მოკლედ რეზო, შენ უნივერსალ პიროვნება ხარ, შენი ოჯახი, შენი შვილებით და მინდა მადლობა გითხრა ყველაფრისათვის, რასაც შენაკეთებ ქართული სპორტის და ქართული ფეხბურთისათვის. რას გაკეთებული გაქვს და რასაც დღესაც აკეთებ და ეხმარები კოტე მაღარაძის სახელობის ალგეთი 21 საფეხბურთო კლუბს, რომლის პრეზიდენტი და გულიაშვილი აი ესეც შენ ახლა კოტე მაღარაძის გულიაში ხარ და ჩემ თავს პირდაპირ აი მეგობრული დამოკიდებულება კოტე მაღარაძის საფეხბურთო კლუბთან და მე იმით მინდა დავამთავრო რომ ალგეთი 21 ყოველთვის გვახსენებს იმდენი აღარ სიტყვებს რომ კიდევაც დაიგებიან ალგეთს რეპრეზენტისაგან შენერი გრები გუნდა როგორჩი და ტელემაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ რომ რევას ძოძუაშვილი გახდათ ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო მოთამაშე, რომელიც შეყვანილი იყო ევროპის სიმბოლურ ნაკრებში. დიდი მადლობა. ერთი მინდა კიდე მადლობა გადაგიხადო ჩემი ვეტერანების სახელით, იმიტომ რომ შენ იმდენად შეკრული. არა, ეხლა. ხა, ვეტერანები. მადლობა. მე ვეტერანები და მადლობას გახსენ. მადლობა. სავალდებულო ყურადღება მოუხსენ. აი, კაი კაცხა და მომო შეხვდრამდე და მომო ლეგენდარულ პიროვნების გაცნობამდე.